داخل شرلي بارانا دلالوني چمي قولي على رجوكي انا را والاساتوش كارغت ناسنوب سيمغيراس اخلاوك اتاوا داوتوري مغيريس بيرولي ألبوميس كاموتسي ميدان ارتي تلي شمدك نانا مسخما ديسكس ريگيت ميوري ساوتورو ورسيا كاموشوا Мераб Санодзис ინიციატივით კომპოზიტორის 12 სიმღერის ახალი ვარიანტი სანო სტუდიაში ჩაიწერა. ნაწარმოებებს, რომელთაც ტრიო თბილისი, თემურციკლაური, თეატრალურის კვარტეტი და სხვა მომღერლები თუ ანსამბლები მღეროდნენ, ახალ დისკში ავტორისეული ხედვა ანაცვლებს. მერაბი ძალიან დიდი ხანია თვლის რომ მე როგორც ავტორი შემსრულებელი უნდა გამოჩნდე. ახლა როგორც ხვდებით, თქვენც ალბათ და მე ბევრი მაყურებელი, მე როგორც ავტორი ეს აქტიურად არჩვენ ვარ. თუმცა დიდი იმედი მაქვს რომ ის სიმღერები რომელიც ამღერებულია და ბევრი არც იცის რომ ჩემია, გარკვეული პოპულარობით უკვე სარგებლობს წლების მანძილზე და ნუ ეს რა თქმა უნდა იმ მომღერლების დამსახურება, ვინც მღერიან ამას. ახალი ალბომი სწორედ იმ სიმღერის სახელწოდებით დასათაურდა, რომელმაც კომპოზიტორს პოპულარობა მოუტანა. სიმღერის დავდივარ და დაგეძებ ტექსტიც ნანა მესხს ეკუთვნის. დავდივარ და დაგეძებ. ამ სიმღერის ლექსის ავტორიც მე გახლავართ და რავით, ვეფიქრო თავის საქმე ამ სიმღერამ აკეთა და დღემდე აკეთებს. პირველი ალბომი ფარვანა ორ დისკს აერთიანებს. შესულია 8 სიმღერის აუდიო ვერსია და ორი კლიპი ფარვანა და აღმადაღმა. ალბომში სიმღერა ძველი სევდა განახლებული სახელწოდებითაა. ფარვანა პირველი სიმღერა იყო, რომელიც ნუგზარ აფხაიძემ ტრიო თბილისის გარეშე შეასრულა. ეს სამეფე გულში იქნება სიყვარულზე მაღეროდი. ნუგზარი ხა მოგეხსენებათ რა რანგის მომღერალი იყო და ნუგზარის სოლო კარიერას გაურბოდა მიუხედავად უნიკალური შესაძლებლობებისა არასდროს არ უყეროდა სოლო სიმღერას და მე სიამაყით შემიძლია ვთქვა რომ მე ვიყავ პირველი ავტორი ვისაც მომენტალურად დათანხმდა რომ ემღერა სოლო სიმღერა ნუგზარ აფხაიძის შემდეგ სიმღერა დათო არჩვაძემ და თეატრალურის კვარტეტმა შეასრულეს ფარვანას ბოლო ვერსია კი თავად ავტორმაც მოირგო და ბოლო ალბომში საპატიო ადგილი დაიკავა ალბომის გამოსვლის შემდეგ ავტორ შემსრულებელი მსმენელს კიდევ ერთ საჩუქარს კლიპს პირდება. შვადრია თუ შვარა